სტატისტიკა, ექსპერიმენტები და კვლევები. მარიამ ტაკეძის სკოლიო. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. ქალებს ჯერ კიდევ უამრავი სტერეოტიპებისა და ბარიერების გადალახვა უწევთ პოლიტიკური არენის დასაკავებლად. სწორედ ამის შესახებ არის 2017 წელს ჩატარებული კვლევა „ქალები პოლიტიკურ პარტიებში მითების მსხვრევა“. კვლევის მიზანია ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის ხელშემშრელი ფაქტორების შესწავლა და ასევე იმ მითების მსხვრევა, რომლებიც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით არსებობს. კვლევაში სულ 4 საპარლამენტო პარტია მონაწილეობდა: ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი და ევროპული საქართველო. კვლევის ფარგლებში ჩატარდა 35 ინტერვიუ თბილისში, კახეთსა და სამეგრელოში. საერთო ჯამში კი გამოიკვეთა 26 მითი, ანუ ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის ხელშემშრელი 26 ფაქტორი. კვლევის მიხედვით ჩვენ გაგაცნობთ რამდენიმე მითს, რომელიც გარკვეული სტერეოტიპების ინიცირებასა და გამყარებას უწყობს ხელს. რის შედეგიც არის ის გარემოება, რომ საქართველოში პოლიტიკა ჯერ კიდევ არ ითვლება ქალის საქმედ. მითი პირველი: პოლიტიკა ბინძურია. აღმოჩნდა, რომ კაცი რესპონდენტები ხას უსვამენ პოლიტიკის სიბინძურეს და ფიქრობენ, რომ ქალებმა შეიძლება სწორედ ამის გამო თქვან უარი პოლიტიკაში მონაწილეობასა და წინსვლაზე. მითი მეორე: პარტიული ქალი არაკომპეტენტურია. აღნიშნული მითის მიზანია მამაკაცური ძალაუფლებისა და პრივილეგიის შენარჩუნება პარტიაში. კვლევაში შესწავლილი ქალი რესპონდენტები კომპეტენტურები და მიზანდასახულები არიან, თუმცა მათ მაინც არაწინაურებენ. მითი მესამე: დედობა პოლიტიკაში შეუძლებელია. ქალის ორსულობითა და დედობით მანიპულირება არც პოლიტიკისთვის არის უცხო. ქალები, როგორც მომავალი დედები, თითქოს რისკს წარმოადგენენ პარტიებისთვის, რაც თავიდანვე გამორიცხავს ქალების აქტიურ მონაწილეობას პოლიტიკაში. ეს მოვლენა სოციალური ფაქტორებით, საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპებითა და წინასწარ განწყობებით არის განპირობებული და შექმნილია პარტიული კაცების მიერ საკუთარი ძალაუფლებისა და პრივილეგიის კვლავ წარმოებისთვის. სტატისტიკა, ექსპერიმენტები და კვლევები. მარიამ ტაკეძის სკოლიო. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.